საღამოშვიდობის ძვირფასო მაყურებლებო, დიდი ხანია არ ყოფილვარ პირდაპირ ეთერში თქვენთან ერთად და მიხარია რომ დავბრუნდით. თუმცა თემა, რომლის გამოც დღეს დავბრუნდი და რაზეც ვაპირებთ საუბარს, მე ეკავნიანი და ჩვენი სტუმარი გიორგი ჭაუჭიძე, მასწავლებელი, საერთოდ არ არის ჩემთვის სასიხარულო, რომ ამ თემაზე ისევ გვიწევს საუბარი. კონკრეტულად ეს ეხება განათლების ეგრეთ წოდებულ რეფორმას, რომელსაც ქართული ოცნება და საქართველოს მთავრობა აანონსებს უკვე დიდი ხანია და უკვე განხორციელების ფაზაში შედის, როგორც ხედავთ, და რომლის დიდი ნაწილი, რასაც ჩვენ ვიცნობთ, ჩვენი აზრით არის ძალიან მავნებლური, ძალიან ცუდი, არაფერი კარგი ამაში არ არის. უკეთეს შემთხვევაში არანაირი სარგებელი მისგან არ იქნება, უარეს შემთხვევაში კი პირიქით დააზიანებს როგორც პატარა ბავშვების, ისე მათი მშობლების როგორც ფსიქიკას, ისე ჯიბეს. განწყობას როგორც თქვა, ტვინს დააზიანებს. ტვინს თუ კი ამის მიმართ ადამიანები ამოშთებიან შემგუებლები. ხა რაზეა საუბარი? ცოტა ხნის წინ ფორმები დაგვიანონსეს, რომელიც ბევრ ადამიანს მოეწონა, რადგან თვლიან, ჩემი აზრით არასწორად, მაგრამ მათი აზრით თვლიან, რომ ეს იქნება ცხოვრების გაიოლება უამრავი მშობლისთვის, რომელსაც უწევს თავის პრეტენზიულ შვილთან გამკლავება და დილას იმაზე საფიქრალი, რომ აღარ ექნება რა ჩააცვას ბავშვს, რომელიც სკოლასთან იქნება შესაბამისი, ფიქრობენ, რომ მათი ცხოვრება გამარტივდება. თუმცა ჩვენ ამაზე თავიდანვე ვიძახდით, რომ არ არის ეს კარგი, არ შეიძლება ბავშვები ხელოვნურად გავათანაბროთ ფორმებში, გამოვაწყოთ, ესენი არიან პატიმრები. მე რა რომ ევროპაში არის, ეს არ ნიშნავს, რომ ყველაფერი რაც ევროპაში აუცილებლად სწორია. ზოგან არის, ზოგან არის. თანაც ყველგან არ არის, ხო, ძირითადად ეს უფრო კერძო სკოლების დამახასიათებელია, თუმცა რომც არ იყოს, არ არის აუცილებელი, თუ ჩვენ რამე არ გვაქვს ისეთი, რაც არ არის მაინც და მაინც კარგი, არ არის აუცილებელი ევროპიდან ის გადმოვიღოთ. უკეთესია, რომ მაგალითად გადმოვიღოთ თავისუფალი სასამართლო, ხო, რომელიც ბევრად უფრო თავისუფალია, შეიძლება არა აბსოლუტურად 100% იდეალური, მაგრამ ბევრად უკეთესია ვიდრე ჩვენ. ხო და დავუბრუნდით მოკლედ ფორმებს. სულ რამდენიმე დღის წინ გახდა ცნობილი, რომ ეს ფორმები იკერება ჩინეთში. უდიდესი ქვეყანაა, რომელსაც აქვს ფანტასტიკური წარმოება, თუმცა ხარისხი ჩინეთში, გიორგი მოგეხსენება, არის ცუდიდან გადასარევამდე. ყველაფერი შეიძლება ჩინეთში გააკეთო, გაჩნდა რამდენს გადაიხდი. ჩვენებმა გადაწყვიტეს, რომ ჩინეთში პლასტმასის ფორმები შეუკვეთონ ბავშვებისთვის, ანუ პოლიესტერის, როგორც გამოვიდა ინფორმაცია, 70% უნდა იყოს პოლიესტერი, ანუ ხელოვნური, რასაც ვეძახდით ჩვენ ბავშვები და ხელოვნური არ ჩაიცვა ბებიები რო გვეუბნებოდნენ, აი ის ხელოვნური იქნება ძირითადად მატერია, ანუ რაღაც გადამდნარი პლასმასი და ნარჩენები და ნუ სარჩულსო გამოვაკრავთ ბუნებრივსო არ ინერვულოთ. აი ეს გვითხრეს და საჯარო სკოლების ბავშვებს სექტემბრიდან მოუწევთ ამ ფორმებით სიარული სკოლებში. ხალხსტუხები არ არის, მაგრამ პიჯაკებით, ქვედაბოლოებით და შარლებით, რომელიც იქნება შეკერილი მატერიისგან, რასაც ებრძვის მთელი ცივილიზებული მსოფლიო. ნუ მატერიას თავისთავად არავინ არ ებრძვის, მაგრამ აი პლასმასის გამოყენებას, პლასმასის მავნებლობაზე არის ძალიან დიდი ხანია საუბარი, რაც თავი მახსოვს და განსაკუთრებით ბოლო პერიოდში მიკროპლასმასების უკვე ადამიანის ორგანიზმში აღმოჩენა და მათი რთული განდევნა სერიოზული პრობლემაა და ყველა ვინც ჯანსაღი ცხოვრებისკენ მიილტვის მათ შორის ებრძვის ამ მიკროპლასმასებს და აი ახლა აღმოჩნდა რომ ჩვენი ბავშვები თურმე მარტო იმიტომ რომ ვიღაცებს თვალში უფრო ელამაზებად ფორმებით ბავშვების სკოლაში სიარული ეს ბავშვები უნდა იყვნენ პლასმასის ტანსაცმელში გამოწყობილები და ასე იარონ მარშით სკოლებში. გიორგი არის მასწავლებელი, როგორც უკვე გითხარით, ვინც არ იცნობთ და დიდი ხანია მშობლებთან და ბავშვებთან აქვს პირდაპირი შეხება და ამავდროულად ერთ-ერთი იმ მასწავლებელთაგანია, რომელიც ყოველთვის ღიად საუბრობს იმაზე, რაც არ მოსწონს სისტემაში და ახლა არ ამგონია რომ ფორმების თაობაზე აზრი შეეცვალა ბოლო ერთ კვირაში. სამშვიდობისა მადლობა ეკა და ახლა ასე ვთქვათ ახალ სეზონშიც როგორც მე ხვდი წარმატებას გისურვებ აქაც და ზოგადადაც
ხო მე ჩემთვისაც კარგი იქნებოდა მართალი რომ გითხრა სხვა თემაზე თუნდაც იმავე განათლების საკითხზე გვესაუბრა ჩვენ ფორმები დავიწყოთ სალაპარაკო ბევრია ან ფორმაც და თუნდაც იმ ფორმატში რომ ვინმე იყოს ადამიანი თქვათ იგივე ხელისუფლების მხრიდან თავრობის წარმომადგენელი ან სამინისტროს რომელთანაც შეიძლებაოდეს აი ესე მსჯელობა რაღაც საკითხებზე ხო თუნდაც ფორმაზე რომ რატომ იქნება ეს პოლიესტერი რამე მე არ ვიცი და კარგია და უხდება ბავშვს ან ტვინს ან რაღაცას ხო ანუ იმის სურვილი არანაირად არ ხდება ამ სურვილის მოკლედ დაკმაყოფილება რომ კი ბატონო ვისაუბროთ მაგრამ რაღაც დისკუსიის სახე ქონდეს ვინმე პასუხი გასცეს ისეთ ფორმატში სოციალისტების მინისტრმა ისაუბრა და დაგვაჩნდა რომ სარჩული ექნება ყველაფერს და რომელიც არ იქნება ხელოვნურიო და საერთოდაც ესო მიღებული სტანდარტია მსოფლიოში რა გაგიკვირდათო ტანსაცმელი რომ მდგრადი იყოს ამიტომ ხელოვნური უნდაერიო შიგნით ოღონდ 70 და 90% უნდაერიოს არც სტანდარტში ეს არ წერია და არავინ თავისი ნებით თუ კი მისი ჯიბე წუთება არ ყიდულობს საკუთარი თავისთვის ან მით უმეტეს შვილისთვის ხელოვნური მასალისგან დამზადებულ ტანსაცმელს. ეს გონია რომ ყველა მიცის ამ ქვეყანაზე რომ ცუდია. ზოგან სარჩულიც არ აქვს ისიც ხوار დაამატა სხვა ზოგიერთ ქვეყანაში. სხვათა შორის მე იმანაც შემზარა რომ კიდე სარჩულით სექტემბერში მაგალითად სკოლაში რომ მიდის ბავშვი რომელსაც სარჩულიანი ტანსაცმელი აცვია და გარე ნაწილი ხელოვნურად დამზადებული აი ძალიან შემაძრწუნა მაგალითად მე მართალი რომ გითხრა აი ასეთ რაღაცა ასეთი რაღაც აგრესიული და ზოგადად კრიტიკამაც რაღაც აი მეჩვენება რომ თითქოს ის მოჭამადრო თუ ყავლი გაუვიდა თუ რაღაც იმიტომ რომ ხო რა პასუხი ან ხო რა შედეგია და თაღლებს და კარავანი მიდის ხო რაღაც ცოტა იმ ეტაპზე გადავედი თითქოს რომ მეცინება ან რა არის ასაცილო მაგრამ ხო ხდება აი ასეთ განწყობას იწვევს ხოლმე ეს რაც მთავარია დაანონსებული ეს ფორმები მიმართული იყო რამდენჯერმე აღნიშნეს ხაზგასმით რომ ბავშვებს შორის ბულინგისა და არაჯანსაღი დამოკიდებულებების წინააღმდეგო რაც ნიშნავს იმას რომ ჯერთი აღიარო ის რომ ასეთი მდგომარეობა თუ გვაქვს არ უნდა გვაქვს თუ არა მაგრამ თუ კი აღიარებ რომ ასეთი მდგომარეობა გვაქვს სკოლაში რომ ბავშვები დასცინიან ერთმანეთს რა მნიშვნელობა აქვს ტანსაცმლის გამო დასცინებენ თუ გამონათქვამის გამო თუ რა ვიცი ნებისმიერ რაღაც ქცევის გამო ხო ამას რა მნიშვნელობა აქვს ესე იგი ეს ატმოსფეროა ესე იგი სკოლაში ამას ამბობენ და როგორ შეიძლება ამის ასე ვთქვათ წამალი ამის გადაჭრის გზა ამ პრობლემის იყოს ის რომ ყველას ერთნაირად ჩაუცვამთ და აღარ დასცინებენ ეს ხო არ ვიცი ეს ხო არ ან რა ვთქვა პედაგოგიკა თუ რა არის თუ რა მიდგომა თუ ფსიქოლოგიური გადაწყვეტილება თუ რა არის მე მგონი ვინმე თუ იტყვის რომ აი ეს აღმოფხრის ამ პრობლემას არავინ ცხადია ამიტომ ამბობ ამ დისკუსიაში როგორ შეიძლება რომ ესე იგი ჩვენ რაღაც ჯანსაღი დისკუსია გქონდეს თუნდაც შიგნით სამინისტროში და მივიდნენ დასკვნამდე რომ აი ერთნაირად ჩაცმული ბავშვები აღარ დასცინებენ ერთმანეთს მე გეტყვი ჩემ ვერსიას არანაირი მიზანი რომ ბავშვებს შორის ბულინგი აღმოიფხვრას და ერთმანეთს დაცინვა ამას არ აქვს იმიტომ რომ ყველა ზრდასრულმა იცის რომ ბავშვები რაღაც ასაკობრივ ჯგუფში გადიან ამ ეტაპს, როდესაც დაცინვა არის რაღაც ადამიანური ამაში, ეს თავისთავად ყველა ბავშვი ჩნდება ამისი სურვილი, აი როგორც არ უნდა გადასარევად გაზარდო ორი ბავშვი სახლში, რაღაც ეტაპზე უფროსი და უმცროსი ერთმანეთს აუცილებლად უშლიან ნერვებს, მათ შორის დაცინვით. რა თქმა უნდა, ზოგან მეტად ხდება, ზოგან ნაკლებად. დიდ ჯგუფში ეს უფრო ისეთ მასშტაბს იღებს, თუ გადადის უკვე ბულინგში და ამოჩემებაში და მძიმე ფორმას იღებს, რა თქმა უნდა, გაცილებით პრობლემაა, მაგრამ ამისი განკურნება გეთახმები აბსოლუტურად ვერაფერ მოხდება ან ბავშვმა თუ არ იცის რომ ცუდი ტანსაცმლის გამო არ უნდა დასცინოს
კლასელს აქვს სულ სხვა პრობლემასთან გვაქვს ჩვენ საქმე და არაფრით არ გამოსწორდება ეს ბავშვების ერთნაირი ტანსაცმლით გადაფრთით. ამიტომ მე არ მგონია, რომ განათლების სამინისტროში ან მთავრობაში ვინმე ასეთი უცოდინარია და რაღაცა ილუზია აქვს, მაგრამ რაც ზუსტად ვიცით არის ის, რომ ისინი ყოველთვის მუშაობენ თავის ამორჩევლს, როგორც ზოგადად ნებისმიერი ხელისუფლება. მუშაობს საკუთარი ამორჩევლის შენარჩუნებაზე და მათი რაოდენობის გაზრდაზე. ახლა რა უნდა გააკეთოს ჩვენმა ხელისუფლებამ? რას აკეთებს ბოლო წლებში? ის აჩენს ყოველთვის რაღაცა შიშს და მე ამ შიშის sapasukho ქმედებას ახორციელებს. შეიძლება ადამიანებს რაღაცა დროით ადრე საერთოდ არ ეშინოდათ ომის, ახლა ომის ჩვენი გამოცდილებიდან გამომდინარე ცხადია, სულ გვაქვს ამისი ფარული შიში და გაყვება ჩვენ ცხოვრებას, მაგრამ ამისი გამძაფრება როგორ მოახდინა ხელოვნურად მთავრობამ იმისთვის, რომ საარჩევნოდ ადამიანები შოკში ჩაეგდო და დაეპანიკებინა, ეს ჩვენი თვალით ვნახეთ. ახლა სხვა პრობლემაა, რომ იქ საპასუხოდე შიში არავინ არ განეიტრალა, ოპოზიციურმა პარტიებმა, უმრავლესობამ ვერაფერი ქმედითი ვერ განახორციელა ამის. ეს სხვა თემაა, მაგრამ შიშების გამძაფრება და პარაზიტირება როგორ ეფექტურად გამოიყენეს როგორც პოლიტექნოლოგია, ეს ჩვენ ნახეთ. საქართველოს მაგალითზე, სხვა ქვეყნების მაგალითზე, სხვაებიც იყენებენ ამას. პანდემიის შიში, ავადმყოფობის შიში, სიკვდილის შიში, როგორ კარგად იმუშავა უამრავმა ქვეყანამ, ზოგმა მეტმა, ზოგმა ნაკლმა. ჩვენ სადღაც შუაში ვიყავით ხალხის დაშინებაზე, ხალხის დაზაფხვაზე და მე მათი თავისუფლებების შეზღუდვაზე, მაქსიმალურად და ახალი რეგულაციების შემოღებაზე, რომელზეც მე წლების მერე გამოფხიზლთ და მივხვდით, რომ არა ამ ხელაზე არ უნდა შემოგვეშვა სახელმწიფო ჩვენ ცხოვრებაში. ესეც ვნახეთ. ეხლა რა შეიძლება იყოს სკოლაში შიში, ხო? ერთია რომ ბავშვის უსაფრთხოებაზე ყველა მშობელი ზრუნავს და მეორე რაც არის აი მუდმივი შიში არის მშობლის ბრძოლა თქვა თინეიჯერთან. როდესაც თინეიჯერი რაღაცა ასაკიდან 7-8 წლიდან თინეიჯერობაზე უფრო ადრეც ბავშვი იწყებს დამოუკიდებლობას, მას უჩნდება თვითგამოხატვის სურვილი. შენ ხარ როგორც მასწავლებელი შეიძლება რაღაცები ალბათ შემისწორო, მაგრამ ჩემ დაკვირვებას ვაზიარებ, ყველა მშობელს აქვს შვილის მისგან მოწყვეტის ქვეცნობიერი შიში. ზოგი ამას ძლევს და აძლევს მე თავისუფლებას, ზოგი პირიქით ცდილობს მაქსიმალურად შეზღუდოს და ეს თვითგამოხატვა ბავშვებში ხშირ შემთხვევაში არის სწორედ ჩაცმულობით. და ყოველთვის მშობლები დარდობენ იმაზე, როგორ აცვიათ მათ შვილებს ან მათი შვილის კლასელებს სკოლაში. მასწავლებლებიც დარდობენ. ანუ ისინი სინამდვილეში დარდობენ არა იმაზე, რომ რომელიღაც ბავშვს აცვია ღარიბული ტანსაცმელი და ვინმე ცოტა უფრო მდიდარმა ბავშვმა არ დასცინოს ღარიბული ტანსაცმელის გამო, მე ასეთ ბავშვი არ შემხვედრია. მართლა არ მინახავს. მიუხედავად იმისა, რომ ბავშვები ძალიან ბევრ ცუდ რამეს ეუბნებიან ერთმანეთს და ბევრ რამეზე დასცინიან, არც ჩემს ბავშვობაში, არც შემდეგ სხვა ბავშვები გაიზარდნენ. ისეთი მასიური სახე ამას, რომ ფორმებით გადასაწყვეტი ყოფილიყო ეს ამბავი, არ ქონია. სხვა რაღაცებზე კი ძალიან ბევრ რამეზე დასცინოდნენ. ჩემი კლასელი მაგალითად სიმაღლეზე დასცინოდა ძალიან მაღალ გოგოს. ყველაფერზე, მაგრამ აი ტანსაცმელი ყველაზე ბოლო იყო ალბათ დაცინვის მიზეზებს შორის და ახლაც ალბათ ეს არ არის პირველადი, მაგრამ მშობლების შიში ეს არის მშობლების უმრავლესობაში, რომ როგორ აცვიათ ბავშვს და კომენტარებსაც რო გადავხედოთ Facebook-ზე, ძალიან კარგი ბავშვი უნდა გავდეს ბავშვს. კი ბატონო, ბავშვი უნდა გავდეს ბავშვს, მაგრამ ეს უნდა მოდიოდეს ოჯახიდან, მაგალითებიდან, რომელსაც გარშემო უყურებს და არა რაღაცა სახელმწიფოს მიერ დაწესებული შეზღუდვიდან, რომ 9 საათიდან 3 საათამდე იაროს ფორმით. აი 3 საათიდან ღამის 11-მდე რა შვებით? ან 10-მდე, სანამ ბავშვი დაიჭირა. სხვა დღეებში რა. მაშინ ვინ უმკლავდება ამას, რომ ბავშვი უნდა გავდეს ბავშვი, რო გამოვა სკოლიდან, თქვა თუ ის მოკლე შორტებით სკოლაში სიარული არ მოსულა, გარეთ რო ივლის ამ ეტაპზე როგორ უმკლავდება მშობელი. ხო უფრო მეტად გაუჩნდება კიდე სურვილი, რომ უფრო მეტად დიდივით ჩაიცვას და მაკიაჟი გაიკეთოს და ასე შემდეგ. ან ყველაზე დიდი შიშები ჩემი დაკვირვებით მშობლებში არის ეს. და სწორედ იმიტომ, რომ მთავრობა სჭირდება მშობლებს ძალიან ბევრი ვილაპარაკე. მშობლების მხარდაჭერა და უნდა რომ აი მათ რაღაცა სიმშვიდე მოგვაროს, ჯერ ამ შიშს უმძაფრებს, რომ აი ბავშვებს კარგავთ, გადაგიგვარათ გარყვნილმა ევროპამ, რასაც უყურებენ TikTok-ზე, იმას იმეორებენ, ხშირ შემთხვევაში არ არის ფლაცი მათლისგან შორს და მოდით მოვიფიქროთ გადაწყვეტა. ბავშვები 9-დან 3 საათამდე მაინც ივლიან წესიერად ჩაცმულები.
ამით რომ სწავლის ხარისხი არ გაიზრდება, ერთმანეთთან დამოკიდებულებაში არაფერი არ შეიცვლება, სულ არ მოუნდებათ ამ ბავშვებს ფორმის მსგავსი ტანსაცმლის ჩაცმა, სამუშაო საათებს მიღმა. ამაზე ამ სიღრმეებში არავინ აღარ ჩადის, მაგრამ აი წამიერ კმაყოფილებას მშობლებს ეს ალბათ მოგვრის და ეს ჩვენ გვიჯდება უამრავი მშობლის ფული. ახლა ჯერ 45 მილიონი ჩინეთში გადაირიცხება და მე ამ 45 მილიონს ამოაცლიან უკვე ჯიბები და მშობლებს, რომლებსაც დამატებით გარდა იმისა, რომ ისედაც უწევთ თავის შვილებს ტანსაცმლის ყიდვა. დამატებით მოუწევთ კიდე რამდენიმე ასეულ არის გადახდა. რაღაც ციკლი უნდა არის ეს თქვა უნდა გავიაროთ albათ ეს პერიოდიც. ანუ ესეც უნდა ვნახოთ იმ 40 წელი სრულდება უკვე საბჭოთა კავშირში. რომელსაც არ ახსოვს ფორმების იძულებითი ჩაცმა. სავალდებულოება ალბათ უნდა ნახონ ეს ან საკუთარ შვილის, ან საკუთარ თავზე რომ მე მიხვდეს რა არის და ასე შემდეგ. აბატონო, აგერ ვართ ჩვენ და როგორც იტყვიან ხოლმე, აგერ არის ეს ფორმებიც და ვნახავთ არ ამგონია ამან აი 5 წელი რო ვთქვათ, მაგალითად არ ამგონია ამ 5 წელი. მეგონია რომ პირველივე წელს ჩავარდება. მაგრამ აბატონო, თან ეს ხო ახალი არ იქნება ამ მე გულისხმობ ოცნების მთავრობის მათ შორის განათლების მიმართულებით მესვეურების მიერ იმის გაცხადება და აღიარება, რომ ჩვენ არაადეკვატურ ამებს ვაკეთებდითო, მაშინ ნაცების დროსო კი არა, აგერ შარშანწინ და ასევე ვიხილავთ, შეიძლება ამავე მინისტრს, თუმცა არ ამგონია, მაინც მე ვფიქრობ, რომ სულ მალე ახალი მინისტრი იტყვის, რომ ხო ეს არის შესაბამისი, როგორც მაგალითად, რამეს ჰიპოთეზას კი არ ვამბობ, გუშინ წინ განაცხადა პრემიერ-მინისტრმა, რომ ჩვენ უნდა დაეფუძნოს ჩვენი სწავლება ეროვნულ და ზოგად საკაცობრიო ღირებულებებს, რაც აქამდე სამწუხაროდ არ იყო ასე. 12 წლამდეო კი არა, აქამდეო, ანუ შარშანას, იგი ჩვენ რა ღირებულება უნდა იყოს, ისეთი რომელიც არც ეროვნული, არც ზოგად საკაცობრიო, აბა რას ვეფუძნებოდით აქამდე, ხო? ანუ რაღაცა უცნაური ან უჩვეულო უბრალოდ კი არ იქნება ამაში რომ გამოგვიცოთ ვინ მოიგონა ესოს საერთოდ ასე გვეტყვია რომ ვიმეორებ რაც გვინახავს ბევრ რამეზე და ესეც არ იქნება გამონაკლისი და მე კი არ რაღაცა ბეჯინები ან კი არ რაღაც ის ნიშნის მოგებით კი არ მომბობ მეც ვეტყვი რომ აბაო და შევაკებ რო ყოჩაღრო როგორ კარგად აჩვენეთ ხალხს რომ ეს არ ვარგო და არ გაამართლა მე. მე კიდევ იმეორებ, ფთოვანებული ვარ მათი უნარებით ადამიანები დაარწმუნონ რაღაცის ისტორიაში, ისე რომ დაავიწყონ გუშინ არასწორს აკეთებდნენ და ძირითადად შიშებით აკეთებენ ჩემი დაკვირვებით. კი, ანუ ხომ ხვდები როგორც მშობელიც თუნდაც რომ თუნდაც საკუთარ თავზე რა ჩავიწო. არის ერთ-ერთი თემა ხომ მithumetes ბავშვებში რაღაც ესეთი ამ ასაკშიც და მშობელიც ფიქრობს რომ დავისვენებ ლაცო და ჩაიცვას ის რასაც მოუგონებს ჩინელი ვინ არის ის პატივცემული ვინც შეკერავს ხო ხვდები ეს ეხება არ ვიცი ეს შეიძლება ინსტინქტურია თუ რაღაც ასეთი ასე შემაწუხებელ რამეს ერთგვარად როგორიც არის აი ეს რომ აი ეს ის ჭირვეულობა ხო ახლა არ არის არც ამ მთავრობის მოგონილია და არსებობს ასეთი რაღაც ამ ასაკშიც კი არა და მოზრდილებში რომ რა ჩავიწო ამისგან დაისვენებს გონია მშობელი სინამდვილეში ცოტა პედაგოგიურადაც რო ვთქვათ ეს რაღაცა ეს არჩევანი და ამაზე ფიქრი და ამაზე წუხელი თუ გინდა რა ჩავიწო და ასე შემდეგ არის ერთგვარი რაღაც ისეთი მოსახარში თუ გადასალახი ბავშვისთვის მშობელთან ერთად, სხვებთან ერთად, თანაკლასელებთან ერთად, რომ ეს უნდა დაიძლიოს. იმით კი არა რომ მოდი ერთნაირად ჩაიცვით ყველა. არა, რაღაც სხვანაირი მიდგომით, ყველა ბავშვს განსხვავებულად. რა თქმა უნდა, ის ჩვენები რომელიც დიდობაში დაგჭირდება, მაინც გამოსამუშავებელია და ბარემ დაიწყებია, ხო, რომ ანუ ჩვენ უკვე ბავშვობაშივე
ესე იგი ჩამოვყალიბდეთ რომ თურმე შეიძლება რომ რაღაცა ისე მოწესრიგებულად რაღაცა სუფთად ჩაიცვა ისე რომ რაღაცა არ შეძრა ამის გამო რაღაც ის არ შეაწუხოს თქვა ამ მშობლებით უნდაც და ასე შემდეგ და რომ ამის გამო უხერხულია ვიღაცის არათუ დაცინვა უბრალოდ შეხედვით აქცენტირება ამ ყურადღების გამო ხო ასეთი რამეები გამოსამუშავებელია ხა თავისით არ მოდის ეს და რა თქმა უნდა ეს ესე იგი აწუხებს ადამიანებს და შეიძლება ბევრჯერ შევხვდეთ ჩვენ ასეთ სიტუაციას ოჯახებში უბრალოდ ანუ სწორად აპელირებს ამ შემთხვევაში მთავრობა ასეთ ემოციებზე მაგრამ სამწუხარო ის არის რომ სწორად იმ გაგებით ვამბობ რომ ისეთ სიმს ეხება რომელიც არის მართლაც ასე ვთქვათ აქტუალური ამ შემთხვევაში მაგრამ ხო ასე არ ხდება და თუ მოხდება ასე გადაწყვეტა ჩვენ მე მახსოვს პირადად ასეთ საზოგადოებაში როცა ცხოვრობდი რომელსაც ასე წყვეტდნენ ასეთ საკითხებს რომ ჩვენ ერთნაირები ვიყავით ერთმანეთი ესე იგი უნდა ყვარებოდა რადგან ერთნაირად გვეცვა და ასე უნდა გვეფიქრა და სხვა ხო მაგიტომ ვიფიქრე რომ დღევანდელი ჩვენი საუბრის გამართლებული თემა უნდა ყოფილიყო კომუნიზმის აჩრდილი ეს ცნობილი გამონათქვამი ხო აჩრდილი დადის კომუნიზმისა და მართლა დადის ეს აჩრდილი კომუნიზმის და ადამიანების დიდ ნაწილს რომელსაც მათ შორის მათაც რომელსაც კარგად ახსოვს რა იყო საბჭოთა კავშირი არ ესმის რატო ვახსენებთ ხოლმე კომუნიზმს მაშინ როდესაც რაღაცა ისე წმინდა ევროპულ რამეზე ვლაპარაკობთ თუნდაც ახლა ეს ფორმების საკითხიც ხო ხშირად არის არგუმენტი როგორც უკვე ვთქვი რომ ევროპაშიც არის კაცო ამერიკაშიც არის რამ გადაგრიათ რა შეშია საბჭოთა კავშირი მე ძალიან შორიდან არის მოსავლელი იმის ასახსნელად და ხანდახან არ ყოფნის ამის დრო ენერგია ნერვები ადამიანს ამ მსმენელს აღარ ყოფნის ნერვები მოგისმინოს რომ ახსნა რომ ეს არნიშნავს რომ ანუ კომუნიზმის არსილი ხო ევროპაში შეიძლება იყოს და ეს ასეთი მეთოდით ადამიანების ხელოვნურად გათანაბრება არის სწორედ აი ეს სოციალისტური სცენი რომელიც არის ყალბი და რომელიც საბოლოო ჯამში აზიანებს ადამიანებს და საზოგადოებას და არაფერი ამას იკეთე არ მოაქვს თუ ადამიანებს უნდათ რომ მსგავსად ერთმანეთსა ჩაიცვან ამას ისედაც აკეთებენ მთავრობების ჩარევის გარეშე თუ უნდა კონკრეტულ სკოლას რომ თქვა ეამაყება რომ ამ სკოლის მოსწავლეები არის ნუ ამრავ კერძო სკოლას აქვს თვითონ შემოღებული საკუთარი ფორმები ბავშვებსაც უხარიათ რომ წარმოაჩინონ არავინ ამას არავინ არ დატაკები ამ კერძო სკოლებს და არ უთქვამთ რომ თქვენ ბავშვებს რატომ ატარებთ ციხის პატიმრებივით ფორმებით ხო იმიტომ რომ იქ რაღაცნაირად იგულისხმება რომ ეს ადამიანები თვითონ შეთანხმდნენ მინიმუმ იმ ეტაპზე როცა მშობელმა ბავშვი შეიყვანა კერძო სკოლაში მისთვის ცნობილი იყო რომ იქ ფორმები არის და მშობელი თანახმაა და ნუ ალბათ ბავშვს არ აპროტესტებს ამიტომ პრეზუმცია იმის არსებობს რომ აქ რაღაცა თანხმობის საფუძველზეა შექმნილი და როდესაც სახელმწიფო მთავრობა წყვეტს ყველას ნაცვლად ქვეყანაში შეუძლებელია რომ იქ არ იყვნენ ადამიანები რომლებიც წინააღმდეგი არიან და ამ დროს გამოდის რომ რაღაცა კოლექტიურ სიკეთეს აბსტრაქტულ სიკეთეს კოლექტიურ ინტერესებს ვიღაც სხვების ინტერესებს ყოველთვის ეწირება ინდივიდის ინტერესი ნუ აი რა არის ახლა ეს ფორმის გარეშე სიარული ასეთი ინტერესი რომ არ დათმოს ადამიანმა საზოგადოებრივი სიკეთისთვის ისმის კითხვა ნუ აი ხო ფორმის შემთხვევაში არ არის იმის შემთხვევაში არ არის იმის შემთხვევაში არ არის და მეტი კი არაფერი არ იყო აბა ეს საბჭოთა კავშირი როდესაც ინდივიდის ინტერესები და მისი უფლებები იყო ყოველთვის უფრო ნაკლებად ღირებული ვიდრე კოლექტივის კი და სინამდვილეში იმ კოლექტივის რაღაცა ხოლმე ახლა ხო ის იმ კოლექტივის სიკეთეც ეგრეთ წოდებული ეს სიკეთეც არ იყოს სიკეთე სინამდვილეში ხო თუნდაც რომ ჩავთვალოთ ყოველთვის უპირატესი რატომ უნდა იყოს თქმა უნდა კი და ესე იგი ეს ევროპაში ასიაზე მინდოდა კიდე თუნდაც ამ ფორმებთან დაკავშირებით რაც აღნიშნებ პრინციპში რომ ვიღაც საზოგადოებამ რომელიღაც სკოლაში თუ მშობლებმა თუ თვითონ ამ სკოლამ რომელიც არის ამ მშობლების შექმნილი სინამდვილეში მათი მონაწილეობით არსებობს ეს სკოლა
და გადაწყვიტეს და ასე ვთქვათ, რაღაც ისეთი არჩევანია ეს, ხო? არჩევანი გააკეთეს და ასე შეარჩიეს და რომ ჩამოყალიბდა ასე ტრადიცია და რაღაც ერთგვარ ღირებულება. თანხმობა. ხო და დღეს ვუყურებთ რომ ევროპაში ასეა. ჩვენ ახლა ხომ გვინდა რაღაცები კარგი ევროპაში ახლა მართლა ისე ხომ არ არის ხომ ევროპაში სუდი ხომ არ არის ახლა ხალხი სუძღვარ მეძებს მაგრამ აი ვხედავთ ამ რაღაცა კარგს და ესე იგი გუშინდელი კომუნისტური საზოგადოების წარმომადგენლებს გვინდა რომ ესე იგი ისე თუ მოვიქცევით ჩვენ გავხდებით ისეთნაირები თუნდაც ფორმის საკითხში და იქ სხვა რამე დგას იმ ფორმის უკან ხო შეუძლებელია ეს დადგეს ჩვენ ანუ ფორმაში ჩაცმული ვთქვათ ინგლისელი ბავშვი და ფორმაში ჩაცმული ქართველი ბავშვი შეუძლებელია რომ რაღაც ის თუნდაც ემოციები თუ იგივე ის ბულინგის თუ რაღაც ერთნაირი შედეგები კონდეს ამას სხვათა შორის ბულინგის პრობლემაზე ჩვენზე ბევრად ადრე დაიწყეს საუბარი დასავლეთში, ევროპაში, ამერიკაში, ინგლისში. ეს პრობლემა. ხო, იმიტომ რომ იმათ აღმოაჩინეს შეიძლება უფრო მძაფრ, უფრო სენსიტიურები იყვნენ, უფრო ადრე მიაქციეს ამას ყურადღება, მაგრამ ამ თემის პრობლემა და აღქმა სწორედ ჩვენზე ადრე მათ მოახერხეს და ფაქტია რომ ფორმებით სიარულს არ უშველია ამისთვის და ბულინგის მიზეზი არ ილება თუ კი ბავშვებს არ აქვთ ურთიერთ სიყვარული და ერთმანეთთან არ არიან სხვანაირად შეთამაშებული თუ განათლების სისტემაში ოჯახებში რამე სხვა პრობლემა ამას რა თქმა უნდა ფორმა არ შველის ასევე არ შველის განათლების ხარისხს და დღეს განათლების მინისტრმა გივი მექანიძემ შემოგთავაზა გადაწყვეტა. უბრალოდ გადაწყვეტა რამდენიმე თვით ადრე შემოგთავაზეს, გითხრას რომ ეს წიგნები არ ვარ გავა, ყველა სხვადასხვა წიგნით ასწავლისო. კაც მარიცის რასასწავლიან ამ ბავშვებსო, გეგონება ესეც მათ ხელში არისო და გრიფირება მათი უფლებამოსილება არისო. გეგონება გუშინ მოვიდნენ. გეგონება გუშინ მოვიდნენ ხელისუფლებაში და ახლახანს მოახდინეს რევოლუცია. ხო და ამიტომ ყველას ერთნაირი წიგნით ვასწავლით. ერთი წიგნი იქნება და ყველა სკოლა საქართველოში ამ წიგნით გაიგებს. მე მგონი კერძო სკოლებსაც ავალდებულებენ. არ ამგონია, მაგრამ შეიძლება ეს ჩემი ოპტიმისტური ინტერპრეტაცია, მაგრამ მგონი არ. მაგრამ საჯაროები საკმარისად ბევრია იმისთვის, რომ ხო, პრობლემა შეიძლება. მოკლედ, ყველა სკოლაში ბავშვები ისწავლიან ერთნაირი წიგნით. ახლა როგორ იქნება ეს წიგნები და ვუსმენთ, რომ განათლების მინისტრი ლაპარაკობს, რომ ქართული სახელმწიფო მაგალითად იოანე ზოსიმეს წიგნი ეხატება ყდაზეო. მე არ მეშლება ასე თქვა და ვიმეორებ, ანუ ვერ მივხვდი ზუსტად რა ეხატება, მაგრამ რაღაცა ცოტა აირია და ასე თქვა. ქიმიასო მაგალითად წინა და უკანა გვერდებზეო ღვინის დაწურვა იქნებაო. დახატულიო, იმიტომ რომ ესო ქიმიური პროცესია. ანუ გარკვეულწილად მე მესმის რისი თქმა უნდოდა რომ ჩვენ ჩემი ტოლია დაახლოებით 1-2 წლით არის ჩემზე დიდი და ვიცი რა კი ვიცნობ კარგად რატომ ჩაგეკითხე იცი რომ გონიერი მე მაგალითად წინა ცხოვრებიდან ასე ვთქვათ მახსოვს ხო საკმაოდ ისეთი და სახეც როგორი აქვს ჩემთვის ძალიან მოულოდნელია მისი მოსაზრებები განათლების სისტემაზე თუმცა გამომდინარე იქიდან რომ ძალიან დიდი ხანი მუშაობდა სასჯელ აღსრულების რეფორმაზე მთელი წინა ცხოვრება ნაცების დროიდან ბოლო წლებამდე ალბათ მგონია მე ასეთი შთაბეჭდილება მექნება რომ ახლა მას გონია რომ სკოლები ისე უნდა მოაწყოს და არიატკაში მოიყვანოს როგორც მასეთი გამომეტყველება არ აქვს მეთქი ამის თქმა მინდა არა ნამდვილად არ აქვს და თან ერთ-ერთი ჩემთვის პირად უცნაური რაც არის ძალიან დიდი ხანი იყო ძალიან საყვარელი მასწავლებელი ბავშვების პირველ ექსპერიმენტულ სკოლაში, ანუ სკოლაში, რომელიც საბჭოთა კავშირის დროსაც კი გამოირჩეოდა ექსპერიმენტებით, სადაც არ იყო ფორმები, არასწავლიდნენ სტანდარტული მეთოდები, სტანდარტული წიგნები და აი ამ სკოლის ერთ-ერთი მასწავლებელი ახალგაზრდობაში, რომელიც ზუსტად ვიცი რომ ძალიან უყვარდა თავის მოსწავლეებს, აი ეხლა სრულიად საპირისპირო რეფორმებს ატარებს სკოლებში და ფორმები შემოაქვს და ერთნაირი წიგნებით უნდა რომ ყველა სასწავლოს, მაგრამ ნუ რას გაიგებ ადამიანისად. ხო და დაუბრუნდეთ ახლა ამ წიგნებს, ანუ გარკვეულწილად მესმის რომ ქიმიის და ფიზიკის სწავლება
რეალური ცხოვრებისგან მოწყვეტით არის ზუსტად იმის გარანტია, რომ ბავშვს დაუკარგო ინტერესი. ანუ ყველა ბავშვს სვამს კითხვას, ეს რაში მჭირდება? ყველაზე ნიჭიერ ბავშვსაც ხანდახან არ ესმის, რატო სწავლობს მათემატიკას, იმიტომ რომ არავინ ეს არ აუხსნა. პირდაპირ მიასკდნენ ამ ალგებრის წიგნს და ეუბნებიან ეს ასე და დაიმახსოვრე. რატომ, რაში მჭირდება? სულ ისმოდა ეს კითხვა და ეჭვმაქ რომ ახლაც ისმის სკოლებში. მეც დამისვამს ბევრ საგანზე, ეს რომ არ მინდა თავი დამანებეთ, რაში მჭირდება, რაში უნდა გამომადგეს. მე კი გამომდგომია, მაგრამ ეს ახლა მომხდარა 20 წლის მერე, ხო? ამიტომ, რა თქმა უნდა, რეალურ ცხოვრებასთან, თუნდაც ღვინის დაწურვასთან ამისი დაკავშირება შეიძლება იყოს სასარგებლო იმისთვის, რომ ხო, ტვინში უკეთესად ჩაჯდეს და ცნობის მოყვარეობა უფრო გავუღვიძოთ, მაგრამ რამდენად მოხდება ეს ყდაზე ღვინის დაწურვის დახატვით. და თანაც აქცენტი გააკეთა იმაზე, რომ ეს ეროვნული ღირებულებების გაძლიერება იქნება, აი, არ ვიცი, მე რომელი ბავშვი იმახსოვრებს ყდაზე რა ეხატა და ამის გამო ხდება უფრო მეტად პატრიოტი, ვიდრე გუშინიყო. არ ვიცი, ახსოვს რა ეხატა შენ წიგნებს გარდა? ხო, სხვა შორის არის ეს შთამბეჭდავი არის ყდა, ცხადია სახელმძღვანელოს ყდა. წიგნის ზოგადად. ღვინის დაწურვა. არ ვიცი, ალბათ იმდენად მცნაური იქნება. მეტიც. მე მინდა ახლა ბატონი გივისკენ ვარ ახლა და რაღაცებს არა, მეც ახლა ავხსენი, ანუ მინდა რომ გავიგო მისი. მოდი ვიკამათოთ, რომ კეთილშობილური მიზანი. ყდას აქვს უდიდესი მნიშვნელობა. ხო, რა არის ყდაზე? სერიოზულად ვამბობ. მეტიც მაშინ დავახატოთ ტიტველი ქალი და ყველა ბავშვი გადაშლა. ჩვენ ხო ეროვნული არ დაგავიწყდეს ღირებულებები. ეროვნული და ზოგად საკაცობრიო ხო, ეგ არ გამოვა ახლა. ნახე, ყდას აქვს ესე იგი უდიდესი მნიშვნელობა და ასეთ რამეს ვიტყვი ახლა. ბატონმა გივიმ კარგად იცის. ანა თუ არ იცის ასეთ მოსაზრებას ვიტყვი მე რომ მithქვამს ხოლმე მათ შორის შენთანაც ბევრჯერ რომ მოსავლეთა მინიმუმ ნახევარს იმ წიგნში სახელმძღვანელოში რა წერია არ ესმის. იმიტომ რომ ვერ ვაგებინებთ ჩვენ როდესაც ვასწავლით. საგანთა მინიმუმ ნახევარს. ესე იგი ხო ხვდები ეს შემოშობაში მასწავლებლებსაც არის. ესე იგი ნახე ახლა აღარ მინდა მასწავლებლებზეც მithქვამს ხოლმე და ახლა ნახე და ბატონი გიფიქრობს რომ ყდა იქნება მაინც რამ ყდიდან იქნება რამე მაინც და მახსოვრეთ იმიტომ რომ შიგნით რა წერია იმას მე ამას დავუმტკიცებ ბევრ მასწავლებელს რომელიც მეტყვის რომ და ბევრ ექსპერტს რომელიც მეტყვის რომ როგორ გეკადრებაო ამას დავუმტკიცებ რომ იქ რა წერია მე-10 კლასის ახლა ისტორია გვექნება საქართველოს ისტორიაო ცალკე კიდე ესეც რა წერია იქ იმ ისტორიის წიგნში შიგნით იმას ვერ ვაგებინებთ ჩვენ ბავშვების მინიმუმ ნახევარს მეთქი ეს ნახევარი კარგი ის არის მონაცემი და შესაბამისად ახლა ბატონი გივი ფიქრობს რომ თუ ამ ბავშვებს მაინც ვერაფერს ვაგებინებთ და დიდ ნაწილსო და წიგნზე ყდიდან მაინც გავატანოთ რაღაც ინფორმაცია რომ ღვინის დაყენება არის ეს ქიმიური პროცესია ეს ცოტა ცოდნა არ არის აი რადგან ახსენე შენ ყდები ერთ დეტალს მინდა მივაქციო ყურადღება და ასევე ვურჩიო ბატონ გივის ხო შეიძლება რჩევა მივცე იმედია ვინმე გვიყურებს თუ ბატონი გივი არა ვინმე რომ მიაწოდონ ეს ინფორმაცია რომ სხვათა ბიოლოგიის სახელმძღვანელოზე თუ მიაქცია ყურადღება რა ეხატებაო თქვა 5 თავთავია ეს 5 საიდან მოვიდა არა ხო ეს ხო ანატომიის სახელმძღვანელოზე უმრობდა დღეს ბევრი ნეტა რა იქნება და ხა ხო ეს 5 თავთავი ერთგვარად რაღაც ასოციაციას აჩენს და მაინც ბატონ გივის შენ აღნიშნე რომ წინა მთავრობაში რაღაცა მიმართულებით და ბევრი მტერი ყავს მოგეხსენება და არ ჩაუთვალონ ერთგვარ რაღაც ისეთი ხო მინიშნებაში ამ 5-იანთან დაკავშირებით და შესაბამისად ჯერ 5 თავთავი რა თავთავი თუ იქნება ერთი კაი ძნა უნდა იყოს და სრულიად
სრულიად ლოგიკური იქნება და 36 თავთავი იქნება ბიოლოგიის. მე მგონი ეს 5 თავთავი იქნება 4 და 1 ცალ-ცალკე. არა, ჯობია 36 თავთავი, თან ნახე 3-ჯერ 12-ია. 12 მოციქული 3-ჯერ 36 თავთავი უნდა იყოს, მე მგონი, ბიოლოგიის. ნუმეროლოგია როგორც ოღონდ შემთხვევაში 5 თავთავი ვინ ურჩია, მე დავინტერესდებოდი ნამდვილად. როგორცაც ვიღაც ნუმეროლოგიის მოყვარულია და ამიტომ რადგან ნუმეროლოგია უყვართ, მაშინ ხო ჩვენ შევთავაზოთ 36 რომელიც ბევრად უფრო ერთი რამე მინდა კიდევ ამ წიგნებს, ამ სახელმძღვანელოებზე, ახლა ასეთ შთაბეჭდილებაც არა, უბრალოდ გამკრა ფიქრმა. ზოგადად სახელმძღვანელოების თემა არის ძალიან სერიოზული, ამაში დიდი ფული იხარჯება. თუ გახსოვს, ეს დაიწყო ეგრეთ წოდებული უფასო სახელმძღვანელოები, დაიწყო მარგველაშვილი, რომ მინისტრი იყო, განათლების მინისტრი. აი მისი ministrobis დროს დააჯერა მაშინდელი პრემიერ-მინისტრი ივანიშვილი, რომ ეს კარგი საქმე იქნებოდა და ეს უნდა გაეკეთებინათ და ამის რა ბოდიში მე რო სახელმძღვანელოების ასე ვთქვათ ეს და ამით შეიძლება ხოლმე არასწორად ვამბობ, მაგრამ შეიძლება ერთ-ერთი ფაქტორი იყო ეს ასე ვთქვათ პიარული ასე ვთქვათ ნაბიჯი რის გამო შემდეგ ის პრეზიდენტი გახადა მაშინდელმა პრემიერმა ივანიშვილმა რომ ეს ძალიან დიდი ფინანსური შეღავათია მილიონი მოსავლის რაღაც ასე ვთქვათ აქციაში ჩართვა იყო მაშინ ამის შემდეგ ეს სახელმძღვანელოები არ ვიცი, მოკლედ კრიტიკას ვერ უძლებს თუ შინაარსობრივი, თუ ფიზიკური მდგომარეობის სახით, აი რომ ნახოთ სკოლებში ეს სახელმძღვანელოები. აღარაფერს ვამბობ შინაარსზე მოკლედ. მოკლედ ეს ამ სამაგერად ამაში ფული იხარჯება, ბევრი ფული იხარჯება, გრიფირება როგორ ტარდება ეს ცალკე როგორი იცი, დაფარული და დასაიდუმლოებული საქმიანობა არის, ვის როგორ არჩევენ გამომცემლებსა და ასე შემდეგ და ავტორებს, მე გულახდილად რომ გითხრა, პარლამენტში აი სურვილი მქონდა ერთ-ერთი თუ მოხდებოდით ჩვენ რომ აი ერთი საგამოძიებო კომისია ამ გასაიდუმლოებულია ეს ყველაფერი, ვინ არჩევენ, როგორ არჩევენ და ასე შემდეგ. არა, ვინ წერს, არა, მე ვინ წერს ხო ამ გრიფინები როგორ არჩევენ და ეჭვებია დიდი რომ არც თუ ასე ვთქვათ კონკურენტულ და ასე შემდეგ და ბევრი სასამართლოა ჯერ კიდევ დაუსრულებელი ამასთან დაკავშირებით. თუმცა ჩაგიკითხები, თუმცა სანამ არსებობდა მრავალი სახელმძღვანელო თუ განათლების სამინისტროს მიერ მწვანეანთებული, მაგრამ მაინც მრავალი არჩევანის უფლება ჰქონდათ მასწავლებლებს ერჩიათ რომლით ასწავლით. კი ბატონო, ხო, ეხლა ეს აღარ იქნება. დღემდე ხო ეს იყო ასე თუ ისე მაინც კონკურენტული, იმიტომ რომ რამდენიმე ზოგიერთ შემთხვევაში ერთადერთი იყო, მაგრამ მაგალითად პირველი კლასის არსებული სახელმძღვანელო ერთადერთია, იმიტომ რომ ერთწმიანი ჩესგრიფი, მაგრამ ძირითად შემთხვევაში არის რამდენიმე ალტერნატივა და წელს უკვე ეს აღარ იქნება და უკვე ესე იგი სექტემბრიდან ერთი სახელმძღვანელო თითქოს რაღაც ესე იგი პრინციპი აღმოაჩინეს, ასე ვიყავით ჩვენ კიდევ მეორე ფილმს საბჭოთა სკოლის გამოცდილებას, ხო, მთელ მე კი არა, საქართველოში კი არა, მე და რაღაც კამჩატკელი ბავშვი ერთი იმას კი არა რომ ცუდია თვითონ ციგზე, მაგრამ ასე იყო. და ასე იქნება ახლაც, მოკლედ, მაგრამ აქ მთელი რაღაც ისეთი კურიოზული სიტუაციები არის, რომ ესე ყდას რა მნიშვნელობა აქვს. მე რა ფიქრმა გამკრა მეთქი აქეთ ამას მოვაყოლე ახლა. შეიძლება ბატონი გივი დაინტერესდა, მაგრამ რა ხდება სახელმძღვანელოებში, ახლა მინისტრია, ხო? და მის უწყებაში ხდება რაღაც დიდი გადატრიალება ამ თვალსაზრისით, რომ ერთი სახელმძღვანელო უნდა დაწეროს სამინისტროს პასუხისმგებლობით ვიღაც ექსპერტებმა.
და არ დარჩა ფიქრო კმაყოფილი ამ რომ ნახა ჩვენ რაც ვიცით იმას რომ გაიგებ ადამიანი როგორ შეიძლება კმაყოფილი დარჩე სახელმძღვანელოებს წერენ სტანდარტის მიხედვით ხო საგნის სახელმძღვანელო უნდა დაიწეროს საგნობრივი სტანდარტის მიხედვით ხო წერენ ვიღაც ავტორები საიდუმლოა ეს ავტორები არავინ იცის არ ჩატარებულა ვთქვათ ღია კონკურსი არ გამოქვეყნებულა კრიტერიუმები თუ რომელ ავტორს არჩევენ და რა პირობებით შეარჩევენ და ასე შემდეგ. მოკლედ ეს ყველაფერი დახურულად და მოიკითხა ალბათ ადამიანმა, ხო რომ აბა რა ხდებაო და ესე იგი აღმოჩნდა რომ სტანდარტები არ არსებობს, რომელიც ყოველ შემთხვევაში დასრულებულია, ჯერ არ გამოქვეყნებულა საგნობრივი სტანდარტები. როგორც წესი ეს ღია უნდა იყოს და უნდა იცოდეს მასწავლებლებმა უკვე რა სტანდარტი არსებობს და რის მიხედვით იწერება სახელმძღვანელო. ალბათ მე კარგი მოიკითხა სტანდარტები არ გვაქვს ბატონო გივი ჯერ დასრულებული, მაგრამ მუშაობთ და სახელმძღვანელოებთან ერთად იქნება. აბა სახელმძღვანელოები მაჩვენეთ რამეო იკითხა ალბათ ხო? რახან სახელმძღვანელოებზე მუშაობთ? მაჩვენეთ აბა რა, მაგალითად ისტორიის სახელმძღვანელო მაჩვენეთო. ან ფიზიკის სახელმძღვანელო მაჩვენეთო, მოიკითხა ადამიანმა. ამაზე ეტყოდნენ რომ იცით ბატონო გივი ჯერ არ გვაქვს სასიგნალო ან საჩვენებელი ეგზემპლარები. სხვა შორის დაანონსეს რომ რამდენიმე ნაწილად უნდა გავყოთ ეს სახელმძღვანელოებია რომ ბავშვების ტვირთ გამძლეო. ხო, ძიმები არათხია. უბრალოდ ცხადია რომ ვერ მოასწრებენ ახლა რაღაც და ეს ერთ-ერთი აქამდეც გაყოფილი იყო. აქამდეც იყო ასე რომ ნაწილი ბეჭდებოდა ხო. ხო და მოვლენთ შეჭფოთ და ბატონი გივი რომ ესე იგი სტანდარტი თქვენ არ გაქვთ წიგნები ჯერ აგერ ივლისი დაიწყო უკვე და ვერ მაჩვენებთ რამე მაინც მაჩვენეთო ხდას გაჩვენებთ ბატონო გივი ალბათ უთხრეს ხოდა სასწრაფოდ ხდებიო ალბათ ამ ავტორ სერიოზულად გისმენდი ბოლოს მივხვდით თქოს არა რა მე ვფიქრობ რომ ასე კაი ხდები მაინც მაჩვენეთო და გამოვიდა ბატონო გივი და ილაპარაკა ხდებზე ხო იქაც რაღაცა ცოტა ხარვეზი ჩემი აზრით ხარვეზი იყო იმ კიდევ დავდიდა 5 თავთავზე მეორე ფის შესაძლელია 36 თავთავით ხო ხო და აბა რა უნდა ვიფიქროთ და ის ახლა თუ სერიოზულად თუ უკვე შევხედავთ ამას რომ ჩემი აზრით ეს ასევე შეიძლება ქვეტექსტი წავიკითხოთ ბატონი გივის ამ გამოსვლაში რომ ის ჩვენ გვიბიძგებს საზოგადოებას ხალხო ხმა ამოიღეთო აი მე რა პროცესიც აღწერი ახლა ხო ამ სახელმძღვანელოებთან დაკავშირებით ეს არ მიხუმრია მართლა ასია და სრულად რეალურად ვუშვებ რომ ეს დიალოგიც ყოფილიყო იქ ბატონი გივის კაბინეტში და ესე იგი ბატონი გივი ესე იგი ამით ან როდესაც საუბრობს რომ პრინციპულად ვცვლით რაღაცა კონცეპტუალურ კონცეფციას და აი ვერ მეტყვის ვერან ალბათ იკითხავდა ბატონი გივი რო ეტყოდნენ კონცეფციას ვცვლითო ხო კითხავდა რომ აბა რა კონცეფციით ვცვლითო ხომ შეეკითხებოდა და იქ უპასუხებდნენ რომ რაღაცას საიდანაც აზრის გამოტანა გაჭირდება ნებისმიერი ადამიანისგან და შესაძლოა ეს კონცეფცია რა არის მაშინ აბა მითხარით რით ვცვლით და მოკლედ ამ მდგომარეობაში შეიძლება ბატონი გივი ჩვენ მიგვანიშნებს რომ ხალხო ხმა გაიღეთ რაღაცა მოიმოქმედეთო მოკლედ ვინც ხმას იღებს ჯერჯერობით მაინც საზოგადოებისგან აღიქმება როგორც რაღაცა ისეთი ეს ცოტა ვერ არის იმიტომ რომ სამწუხაროდ საზოგადოების დიდ ნაწილს არ აქვს აღქმა რეალობის იმ თვალსაზრისით რომ ჩაერთოს ახლა განგაში არა მართლა ფორმებსაც გადავაგორებთ დარწმუნებული ვარ უმრავლესობა პირველივე გარეცხვის მერე ან სამი გარეცხვის მერე რო გაფუჭდება ახალს აღარ იყიდის და თავსაც გაიმართლებს ერთხელ ხო ვიყიდე ახლა თავი დამანებეთ არ გამოდგა ეს ფორმები ახლა რასაც მინდა იმას ჩავაცმე და ეს რეფორმაც ისე დასრულდება როგორც აქამდე დასრულებულ ამას გადავიტან მაგრამ უფრო მეტად პრობლემური მართლა მგონია ის რომ არასაკმარისად აქვს ჩართული მშობლებს განგაში რატომ ვასწავლით ბავშვებს მოძველებულ ცოდნას
ანუ იმას რაც განა არ გამოადგებათ, არ არსებობს ინფორმაცია, რომლის ფლობა არ გამოგადგება, მაგრამ აუცილებლად ხელს შეგიშლის 10 წელიწადში იმუნარების არქონა, რომელიც ყველას თუ არა ბევრს ექნება შენს გარშემო და ვერ დაეწევი მათ, როგორც რაღაცა ეტაპზე ვერ ვეწეოდით უკეთეს ქვეყანაში დაბადებულ ბავშვებს, რომელსაც კომპიუტერიც ჰქონდათ, უკეთესი მეთოდებიც ჰქონდათ სწავლის და ჩვენ 10-ჯერ მეტი ძალისხმევის ფასად ჩვენი გამორჩეული ბავშვები შეიძლება გიძობდნენ ამერიკელ ბავშვებს და ინგლისელ ბავშვებს, მაგრამ ახლა მასიურად როგორც არ უნდა მოვიტყუოთ თავი ფაქტი სახეზეა, რომ ბოლო პიზას ტესტებში ტექსტის და შინაარსის გამოტანაში გვაქვს სერიოზული ჩავარდნა და დადასტურებულია ეს მრავალწლიანი შემოწმებებით, რომ ჩვენ არ ვართ მოწინავე ადგილზე და აი თუ ჩვენ ასე ვაგრძელებთ, თუ ჩვენ ბავშვებს ისე მოძველებული მეთოდებით ვასწავლით, ისე ერთი სახელმძღვანელოდან სწავლას ვაჩვევთ, რაც არის კატასტროფა. მე თვითონ მივხვდი ამას გერმანიაში, რომ წავედი უკვე ჩემი სწავლის მესამე ეტაპზე, ანუ მას მერე რაც სკოლა დავამთავრე, უნივერსიტეტი დავამთავრე და მერე წავედი გერმანიაში და მერე აღმოაჩინე, რომ სახელმძღვანელოებით იქ არავინ არ სწავლობს, სულ 2-3 საგანში იყო რეკომენდირებული სახელმძღვანელო და დანარჩენი იყავი თავისუფალ ცურვაში. იმდენი სახელმძღვანელო არსებობდა, შენ თვითონ და აგერჩია და განა ერთი წაგიკითხა, 3 და 4 უნდა წაგიკითხა იმისთვის, რომ ცოდნა მიგეღო და ძართული იყო, ვერ ვასწრებდით მithumetes არა ანუ არა უცხოელებს გაცილებით მეტად გვიჭირდა ხო და ეხლა ჩვენ ბავშვებს ვეუბნებით რომ დღეს ისევ ერთი გამზადებული სახელმძღვანელოთი სადაც ინფორმაცია იქნება ჩამოწერილი აქედან აქამდე ეს გეყოფა ანუ არც კვლევის უნარებს განუვითარებთ ასე არც ინფორმაციის მოძიების უნარებს და ეს არის მშობლისთვის გამარტივება კი ბატონო იცის რომ წიგში პირველიდან მესამე გვერდამდე აქვს დავალება და ის უნდა იმეცადინოს მაგრამ აი იმის იქით რა, ანუ დღეს სხვა ინფორმაციაში, სხვა სირთულების პირობებში, როდესაც ყველა შენი კონკურენტია შეიარაღებული. Google-ით, AI-ით, ცოდნით, უნარებით, შენ აქ უნდა გადარჩე და გაქვს სახელმძღვანელოდან რაღაცა ნასწავლი, რომელიც არ გყოფნის. განა არ გარგია, მაგრამ არ გყოფნის. აი რა უნდა ვქნათ ამ ბავშვებს ერთი წიგნით დამთავრებულ სკოლებს. ესე იგი, სკოლებიდან რო გამოუშვე. მე რასაც ვაკვირდები თუ სკოლიდან თუ როგორც ასე ვთქვათ საზოგადოებრივი თუ ასე შემდეგ მშობლები მან ძალიან კარგად იციან რომ და ჩვენ თუ რამ განათლებაზე გვინდა ვისაუბროთ ანუ ბავშვი როგორ ვასწავლოთ ან ბავშვი როგორ აღვზარდოთ თუ გნებავს ხო ჩვენ ამ სკოლაზე კი არ უნდა ვილაპარაკოთ ახლა აქ რაც ხდება ახლა ამ წიგნებზე და ამ ფორმებზე კი არ უნდა ვლაპარაკობდეთ. ჩვენ ამას ვლაპარაკობთ როგორც ჩვენი პოლიტიკის ერთ-ერთი ნაწილი, რომელშიც ჩვენი ფული იხარჯება და ამიტომ ვლაპარაკობთ. ჩვენ თანამოქალაქეების ინტერესებიც ეწირება და ჩვენ შეგვკივაგოთ. მინდა რომ გავიგოთ რომ თუ კი ფორმები არ ეცმევათ ჩვენ საჯარო სკოლებში ბავშვებს, ან თუ კი შვიდნაირი წიგნიდან აირჩევენ სახელმძღვანელოებს, ეს იმას კი არნიშნავს რომ ბავშვები რამეს ისწავლიან. ჩვენ ახლა განათლებაზე არ ვლაპარაკობთ საერთოდ. ჩვენ ვლაპარაკობთ უბრალოდ კიდევ უფრო მეტი და მეტი ფული როგორ იხარჯება არაადეკვატურობაში. კოსმეტიკურ ბუტაფორიულ ვითომ არაადეკვატურობაში. ეს მშობლებმაც კარგად იციან. ბავშვმა თუ უნდა რამე ისწავლოს სკოლაში ამისთვის არ დაღავს ეს ბავშვი. ბავშვი დაღავს ესე იგი შესანახად ხო მშობლებისთვის საჯარო სკოლები არის 9-დან 3 საათამდე უსაფრთხოდ და მადლობა ღმერთს ასე თუ ისე უსაფრთხოდ შესანახი დაწესებულებები. შესანახი. ხო, ანუ ხო რა თქვა ბავშვები მისაბარებელი კი ბატონო არა შესანახი ძალიან წარეს იმართება ხო ანუ ნახე ხო ბავშვები მისაბარებელი რომ 9-დან 3 საათამდე ბავშვი იქნება უსაფრთხოდ ახლა დანარჩენი მაინც სახლში უნდა სწავლო ძიძამ უნდა სწავლო რეპეტიტორმა სწავლო ბებიამ სწავლო რაღაც ახლა დამატებით წრეებზე ატარო მეტი რა ვთქვა ახლა რომ ესე იგი 12 წელი რომ რაღაცას ასწავლი ბავშვს გულისხმობ ანუ ხალასი გონების ასეთი რაღაცა სწრაფვების ადამიანს ხო და ამ რაღაცას ვერაბარებს რაღაცა გამოცდას
ავიღოთ მაგალითად ინგლისურ სწავლებს 12 წელი და იმისთვის რომ ინგლისური ჩააბაროს რომ უნივერსიტეტში მოხვდეს მშობელმა დამატებით უნდა ამეცადინოს. აი ინგლისური უცხოენა და საკუთარ ენაზე ნასწავლს საგანს თუ ვერ აბარებს კი კეთილი კარგი ბავშვი ნებისმიერი აიღე კი ბატონო ინგლისური პირობითად კარგი ბავშვები რომლებიც ცდილობენ რომ მაქსიმალურად ამაიღოს სკოლიდან ნებისმიერი რამე თქვი ხო და მე კიდევ მეორე ვლაპარაკობ მოსწავლეთა უმრავლესობაში ცხადია გამოირჩეველი ისეთი მოსწავლეებიც გამორჩეული ამ შემთხვევაში რომლებიც ახერხებენ და ოღონდ იმათ ის სკოლის დამსახურება კი არ არის სულ რომ არევლოთ სკოლაში ის ბავშვები ისეთ გაიფუჭკნებოდნენ და ხო გეთანხმებ შეიძლება უკეთაც კი გამოსვლოდათ რაღაცები შესაბამისად ეს იციან მშობლებმა რომ ახლა რა კაი ეს რაღაც ლოგიკასაც ხედავენ ამ სამეცნიერო გადაწყვეტილებაში კაცო მართალია ეს კაცი რა ეს ხუთნაირი წიგნი იყოს ერთი წიგნი და რა მნიშვნელობა ერთი წიგნით ისწავლიან არაფერს თუ ხუთი წიგნით ისწავლიან არაფერს გესმის და ნაკლებს მაინც აკრევენ ზურგით ხო რაღაც აღარ იწვალებენ და ფულს აღარ დახარჯავენ ალბათ ასე ფიქრობს უყურებს და ეს შესაბამისად მთავრობაც იღენებს ამ ერთგვარ რა პროტესტი ახლა პროტესტზე ვინ გამოვა სამი წიგნი და რატომ არ აირჩია ის ფიზიკა რა ქვია ქვევრი რატომ ახატია ჭური უბრალოდ ქიმიის სახელმძღვანელოს და ის რატომ არ ახატია რაღაცა ქიმიური ელემენტი ამაზე გამოვა ამაზე პროტესტებს ვინმე ისა აღარ გავაგზელებ ახლა რას არ ვაპროტესტებთ ისე ხესანებ დავამთავრებთ გუშინ ვამბობდი რომ ქართული ოცნების მთავრობა განსაკუთრებით ბოლო წლების აღმოჩნდა საუკეთესო ტროლი და ის ანუ ტროლი ვინც არის სიაში რაღაცა სკრინმა იმის სამართლოს აი სკრინ ზუსტად სკროლის სამართლოზე მინდა და მე ვქვა და მარკედან გამიშვა ეს იდეა ტროლინგს ახლა ვინც თუ ისეთი გვეყურებთ ვინც არის რას ვეძახით არის აი რაღაცა აბსურდის ჟანრში როდესაც გადადის ადამიანის მოქმედება და სპამავს როგორც ინტერნეტში ვამბობთ ხოლმე თავისი უაზრო მოქმედებებით სივრცეს ისე რომ დააბნიოს თავისი არაადეკვატურობით ადამიანები და თავისი ქმედებებით აურიოს ტვინის და მოუკლას კამათის ხალისიც მსჯელობის ხალისიც ყველაფერი თავისი ქცევით ჩაკლას მოკლედ აი ეს მუხტი და ინტერესი ხო და საუკეთესო ტროლი რატო გამოდგა შექმნეს შინაგან საქმეთა სამინისტროში სკროლვა სკრინვის დეპარტამენტი. ანუ ეს არის დეპარტამენტი, რომელმაც უნდა აკონტროლოს სოციალურ ქსელებში ვინმე ერთმანეთს შეურაცხყოფა არ მიაყენოს. ქუჩაში აი საზოგადოება სივრცე რაღაცა ისა და გასაგებია რომ იქ ხულიგნობა რაღაცა მოხლები არის ახლა ტროტუარზე ისე უნდა დადგეროს სხვა ხელი არ შეუშალო გავლაში თორე დაგაჯარიმებენ არ მოსულა და ახლა გადავიდნენ ინტერნეტზე. მე მგონი ხალხმა ისწავლა ქუჩაში მოქცევა ვეღარ აჯარიმებენ, ტროტუარზეც ბევრი ხალხი აღარ დგას ვეღარ აჯარიმებენ, ახლა გადაწყვეტეს რომ ინტერნეტს დავარ. ნუ რაც არის კლასიკური ცენზურა, ახლა კიდევ ვიღაც იტყვის რომ რა შუაშია საბჭოთა კავშირი და კომუნიზმი, აგერ ევროპაშიც შვებიან მაგას, ევროპაშიც ცუდი ამას რო აკეთებენ და ადამიანებს Facebook-ზე დაწერილი საკუთარი მოსაზრების ან თუნდაც ერთმანეთის მიმართ განხორციელებული რაღაცა შეფასებების და მათ შორის უხამს შეფასებების გამო აჯარიმებენ, ან მithumetes იჭერენ და ჩვენთანაც ცუდია. ხო და შეიქმნა შინაგან საქმეთა სამინისტროში ეს სკროლვა სკრინვის დეპარტამენტი და რას აკეთებს? ყველა ელოდა რომ რა თქმა უნდა ქართული ოცნების ან რომელიმე მინისტრის ან დეპუტატის ლანძღვა თათხვის და გინების გამო დააჯარიმებენ ხალხს და ასეც მოხდა. მაგრამ გარდა ამისა ერთი იმდენი დააჯარიმეს ისინი ვინც ქართული ოცნების მაგინებლებს აგინა. ანუ ქართული ოცნების ხალხს ვინც აგინა ან შეურაცხყოფა მიაყენა ისინი ხომ დააჯარიმეს და ვინც ქართულ ოცნებას აგინა იმ ხალხს ვინც აგინა ისინიც დააჯარიმეს და ვეღარ გაიგო ამ ხალხმა რა ხდება. ანუ ასე ვთქვათ ქართულმა ოცნებამ საკუთარი ამორჩევლებით დააჯარიმა საკმაოდ დიდი თანხებით იმის გამო რომ ქართული ოცნების მოძულებს აგინეს. ანუ როგორი კეთილშობილი როგორი წესიერი მთავრობა ყავს რომ მართლა გულით უნდათ რომ ადამიანებს უყვარდეთ ერთმანეთი
როგორც კოტლიოპოლიც უნდა და შერიგდნენ მართალია ერთი ხელით აღვივებს ამ შუღს ადამიანების მიმართ და მუდმივად პოლარიზაციას უწყობს ხელს რომ ადამიანები მაქსიმალურად ვერ იტანენ ერთმანეთს და გამარჯვების მერე გინებაზე გადავიდნენ მაგრამ მეორე ხელით აჯანიმებს მათ 4-5 ლარით თუ კი ნერვებმა უმტყუნათ და ერთმანეთს შეურაცხყოფა მიაყენეს და თანაც თავარია იმ ხალხმა მაგალითად ნანუკა ჟორჟოლიანის იყო მე მგონი ნანუკა ჟორჟოლიანის ვიღაცამ რომ ცუდი კომენტარი დაუწერა ან ვახოსანაიესო ცუდი კომენტარი დაუწერა ისე რომ ამ ადამიანმა არც კი იცოდა ცხადი არ მიმართავთ შინაგან საქმეთა სამინისტროსთვის დასაჯეთო ცუდი კომენტარის გამო სასამართლო გაიმართა ანუ თვით მოსამართლე ასეთ მაღალი თანჯოლის პირი შეწუხდა თუმცა სალიათ ახლა საქმეები არ იყოს განსახილველი საქმეები რომელიც 7-8 წელით სასამართლოში ბიზნეს დავები არის გამოც კომპანიები გაჩერებული აქვს ქონებები დაყადაღებული აქვს ადამიანები სამართალს ელოდებიან არა ბიზნეს ჩვეულებრივი ფიზიკური პირები ელოდებიან სამართლის პოვნას როდის რაღაცა ან დაიბრუნებენ ქონებას ან რაღაცა მოხდება მათ თავს და აი ამ დროს სასამართლო ცდება იმაზე რომ ვიღაცას გამოუწეროს ჯარიმა რომელმაც დაწერა სადღაც კომენტარი რომელიც სერიოზულად არც კი მიუღე მის ადრესაც და ფეხებზე ეკიდა სამაგიეროდ ბიუჯეტში შევა რამდენიმე 100 ლარი სრულად პრაგმატული ის აქვს ხო ბიუჯეტში შევა ფული ახლა თორემ ის რომ და ხალხი დაიბნევა საერთოდ აღარ გაიგებს რა ხდება ვინმე სიყვარულის გაღვივება რომ არ აწუხებს ახლა ამით ხო შემთხვევაში ეს რომ არ მიიღწევა ხო ცხადია რა მინდოდა მეკითხა აი მე ხომ მყავს მეგობრები თქვა სოციალურ ქსელში რაღაცა და რამე რომ გინება რომ ერთი ისე რომ თქვა საერთოდ ისედაც არ ვიგინებოდი და არც ვიგინები და არც და მიმაჩნია რომ მართალი რომ გითხრა რა მგონია ხოლმე იცი რომ რაღაც არაადეკვატურ შეურაცხყოფას რო გამოხატავს ადამიანი არ მგონია ის რომ აი რაღაცა ფიქრობ ხოლმე რომ ანუ ასე რაღაცა გარანტია თუ არ გაქვს რომ მე ამის გამო არაფერი მომივა რანაირად უნდა ან ვაგინო ან რაღაცა ვუწოდო ადამიანს გამიგერას ობობ ანუ ჩემთვის რა არის იცი რომ სრულად პრინციპული და კრიტიკული და მწვავე შეფასებას არ ჭირდება ისაკინება და რაღაცები გამიგე. ხათაშორის მასეთ შეფასებაზე არა ხოლმე ხშირად საპასუხო ზუსტად შეურაცხყოფა მოდის, იმიტომ რომ როდესაც თქვა არგუმენტებში გაიჭედება ადამიანი და ნერვები ეშლება, მე ერთადერთი გზა რჩება რომ შეურაცხყოფა ხო გამოვიდეს ხოლმე შეურაცხყოფა, მაგრამ გაუჩე ხა მაგის გამოც ხო არ შეიძლება ამის გამო ადამიანი თუ ფიზიკურად არ გემუკრება და მე სხვა ჩვენი ლიდერობის ასე ვთქვათ ხო? იგივე რასაც პარლამენტში როგორც იქცეოდნენ. ზოგადად საჯაროდაც ხო რა ვიცი მე ზოგადად ისე თუ შეიგინო ადამიანმა ის თორემ ის რომ ვიღაცას ესეთი გინება დამჭირდა ხო გამიგე რა არა ისეთი აი ყურში კი არა აი რომ ვერ წაიკითხავ ისეთი შეურაცხყოფა ხო ვინც არ უნდა იყოს იმას ვამბობ მე არც მომწონს პირადად მე და ჩვენი პარტიიდანაც არ მახსენდება ასეთი რამე ყოფილიყო სხვა ჩვენ ხო ხტები რა საერთოდ მართლა შემლახავი და ხო არ მინდა რომ ხო და სულ მაგნეწელში ნამდვილად შეგვიძლია ეს ხომ ვიცით კაი შეიძლება ცხელგულზე რაღაცა გავაკეთოთ მაგრამ მთელი ეს წლები რომ გრძელდება ხო იცი რომ ასეთ რამას შედეგი რო არ მოაქვს შეიძლება პირიქითაც კი ნაცვლად იმისა რომ არგუმენტირებულად რასაც ქვია ხო საკრიტიკო დაელია კაცო იმას რა ქვია თავრობას თუ ნებისმიერ ზოგადად ადამიანს ხო რა უნდა და რაც მართლა ჩიხში შეგიძლია კუთხეში მიიმწყუდიო ისე გინებით მიიმწყუდიო ხო მაგრამ ეს პირველი ნაბიჯია იმისკენ რომ მართლა რეალური ცენზურა ხო და რა თვით ცენზურა ჩაერთოთ ადამიანებს იმიტომ რომ როდესაც შენ არ იცი ახლა მე კი ხუმრობით ტროლი ვუწოდე მაგრამ სინამდვილეში ზუსტად ამ ტროლინგის და ტროლური ქცევის მიზანი და შედეგი იქნება ეს რომ როდესაც შენ უკვე აღარ იცი რის გამო შეიძლება დაისაჯო უმეტესობა ჩართავს თვით ცენზურას ისეთი ფორმით რომ არ გაიხადოს თავი და არავის არ უნდა 25,000 ლარის ჯარიმა სისულელის გამო თუმცა იმედი მაქვს რომ ეს
ურთიერთ კრიტიკა და წითელ ხაზზე სიარული გახდება უფრო კრეატიული და ხო, ნაცვლად შეურაცხყოფის მიყენებისა უფრო დახვეწილად და კრეატიულად იმაზე ავა ტრიბუნიდან ავა გადმოხდება და ისე დაახტება ადამიანს გინების ნაცვლად და ეს არა ესეთი მე უფრო მსუბუქი კრეატიული მაგალითად ლექსად გამოხატული კრეატიული იგავიდა ასე ხო მე მაგალითად შედევრი მგონია კარგი პოეტის პატას ხო ლექსები დავუშვათ ვინც არის იქ შეგიძლიათ ნახოთ რა უნდა მეკითხა ესე იგი ამ სამმართველოს მე კი ვერ წარმოვთქვა მაგას წესია როლვა სკრინვის სამმართველოს ხომ აქვს უფლება ჩემს შემოაღწიოს ჩემს სოციალური ქსელის კედელში და რატომ გეკითხები? მოგონი საჯაროდ რაც არის, საჯაროდ რაც არის? ანუ ის რომ მარტო მხოლოდ მეზე რო იქნება. ხო, ანუ მინიმუმ უნდა ხედავდეს. ან ვინმე ჩემს რამდენ მეგობარს გაზიარებული ითვლება შეგინება დაუშვათ რომ ჩემ თქვა ჩემი ან სამ ადამიანის არა მოიცა ნახე ხახავ კი მივდივართ განცემის ბოლოსკენ და ამ თემას ვერ ამოვწურავთ ვერ მოვასწრებთ მაგრამ აი თუ თქვათ Facebook სივრცეს ან ნებისმიერ სოციალურ ქსელში სივრცეს განვიხილავდით როგორც რეალურ სივრცეს და ცხადია რომ რაღაც შემთხვევაში ეს ასე უნდა განვიხილოთ ხო რეალურ ცხოვრება გვაქვს ვირტუალურ სივრცეში ხო ამ შემთხვევაში შეიძლება ყოფილიყო მნიშვნელოვანი რამდენმა ადამიანმა წაიკითხა რამდენ ადამიანთან გაზიარდა ან მე და თქვენ თუ ერთმანეთს ერთ-ერთზე რაღაცა დავაბრალეთ მაგალითად ეს არ უნდა წესით საერთოდ არ უნდა ყოფილიყო სასამართლოს განსახილველი იმიტომ რომ მე თუ თქვენ რაღაცა ტყუილი დაგაბრალეთ და ცილის წამება თქვენ ეს მიიჩნიეთ თუ წაიკითხა ორმა კაცმა სასამართლოს ეს საერთოდ არ უნდა განეხილა იმიტომ რომ ცილის წამება უნდა გულისხმობდეს თავის თავში იმას რომ აი საჯაროდ თქვენი რეპუტაცია იმით შეილახა რომ რაღაცა ტყუილი დაგაბრალეს ფაქტი რომელიც არ მომხდარა და ზიანი მოგადგათ ამიტომ მაგ შემთხვევაში მნიშვნელობა ქონდა რაოდენობა სამოქალაქო წესით დავა რო წასულიყო სასამართლოში მაგრამ ეს ახლა ჩემს რამდენიც არის ცნობილი რადგან ჩვეულებრივ ადმინისტრაციულ სამართალ დარღვევად მიიჩნიეს ანუ ამ შემთხვევაში საერთოდ არ აქვს მნიშვნელობა რამდენი იქნება მაყურებელი ანუ თქვენ რომ გეწყინათ და მე რომ შეურაცხყოფა მოგაყენეთ შეურაცხყოფა ან დაგწყევლეთ ეს შეიძლება გახდეს საკმარისი საფუძველი ვიღაცა ხამ დასკრინოს თურმე დაგიწყეული ვარ და აგერ გავიგე იმ სამმართველო აი ამაში საქმე ხო შეიძლება არც გინახავთ მაგრამ თუ თქვა სამოქალაქო სასამართლოში წახვიდოდით და განიხილავდით იმიტომ რომ თქვენ პირადად მოგადგაციან ამ შემთხვევაში ეს არ არის საჭირო იმიტომ რომ ვიღაცა აბსტრაქტულ საზოგადოებას მიადგა ზიანი და აი სკროლვა სკრინის სააგენტოს წარმომადგენელმა ეს აღმოაჩინა თქვენგან დამოუკიდებლად მოკლედ სრული აბსურდია ეს ყველაფერი და იმედი მაქვს რომ ან მალე მიაღწევს ისეთ მასშტაბს რომ ხალხი მასიურად მიხვდება რომ ძალიან აბსურდულ რეალობაში ვართ და ასე გაგრძელება არ შეიძლება და თავად მისცემს რეაქციას მათ შორის ფაქილოსების მომხრეები იმიტომ რომ არ შეიძლება უბრალოდ ასეთ საზოგადოებად ჩამოვაყალიბოთ ქართული საზოგადოება და ჩრდილოეთ კორეას დამომსგავსოთ ან გასული საუკუნის 37 წლისკენ წავიდეთ ერთმანეთის დასმენის და თავრობასთან თავის მოწონების გზით ვინვის დაასწრებს ერთმანეთის დასმენას მე მგონი ეს არ არის ის სასურველი მომავალი რომელიც ჩვენ ამ ქვეყნისთვისა ჩვენი საზოგადოებისთვის ამდენი ხანი გვინდოდა და იმედი მაქვს ხალხი მალე გამოფხიზლდება და ამ თვალსაზრისით ხანდახან ვუყურებ რაც უფრო მეტ ტროლობას და აბსურდს ჩაიდენენ იქნებ უფრო დააჩქაროს ეს პროცესი თქო ხანდახან იმედი მეძლევა ხან პირიქით იმედი მეცურება ხო არაფერი ამ საქმიდან არ გამა რაღაცნაირად ხო ისეთ ხან ისე ხან ასეა ხო არ ვიცი იმიტომ არ ვიცი რომ ან ჩვენი საზოგადოებაზე დაკვირვებითა და გარკვეული რაღაც დროის განმავლობაში ნაბიჯების თუ ქმედებების და ასე შემდეგ ხო არა მაქვს რაიმე იმედი რომ რაიმე ჩვენ რაიმეს წინააღმდეგ შედეგების დადება ასე ვთქვათ შეგვიძლია ხო და რაღაც იმედზე არ ვიცი რაღაც იმიტომ ვარ რომ შეუძლებელია რომ ასეთი რეალობა ასეთი ქმედებები და ასე შემდეგ ეს უბრალოდ გაგრძელდეს აი
ხანდახან იმას ვფიქრობ ხოლმე, რომ ეს ისტორიისთვის არის ალოგიკური და დაუშვებელი და მას არ დაუშვებს მეთქი ახლა. ასე ისტორიის მუზაზე როდემდე უნდა ყოველ შემთხვევაში ჩვენი მხრივ მაქსიმალურად ვცდილობთ რომ ჩვენი პატარა წვლილი შევიტანოთ იმაში რომ ადამიანებს ჩვენ გარშემო თუნდაც აი ასეთ გადაცემით მეშვეობით ჩვენ რამდენადაც შეგვიძლია და გამოგდის ავუხსნათ რაშია პრობლემა და რატო არის ეს რაღაცა კონკრეტული ქმედება არასწორი და არასწორი და მავნე და დამაზიანებელი ჩვენი საზოგადოებისთვის მოკლენ გრძელვადიან პერსპექტივაში და რატომ უნდა შევცვალოთ. ამისთვის ჩვენ ვაკეთებთ ჩვენ რაც შეგვიძლია ყველაფერს ვეთქვით, რომ მეტი გავაკეთეთ ყოველგვარი წყევლის, გინების, აგრესიის გარეშე და ნახოთ რა გამოგვივა დღეს, ამიტომ განათლების რეფორმას, ასე ვთქვათ, მოდი პირდაპირ ვთქვათ, დავცინეთ, რადგან ჩვენთვის ეს არ არის რეფორმა, არ მიგვიყვანს ეს ტაძრამდე, ეს არ დაეხმარება ჩვენ ბავშვებს გახდნენ კონკურენტული და საკმარისად ჭკვიანები და მცოდნეები თუ რაღაცა სხვა ქმედებებიც არ განხორციელდა და მათ შორის მშობლების პირდაპირ ჩართულობით. ამაშიც შეგვაქვს ჩვენ წვლილი და აგერ ჩვენს მეგობრებს კერძო სკოლა აქვთ ამის გამო გაკეთებული, რომელსაც ახლა ხანს ექტონის აკადემია, რომელსაც აქვს ამერიკული აკრედიტაცია და ამერიკული სკოლების ქსელის ნაწილია და სადაც ქართულიც აქვთ ხო ველოდებით, ხო ველოდებიან. და ნუ ამ ექტონის აკადემიის იდეა სწორედ ეს არის, რომ გამოვიდეთ იმ ჩარჩოებიდან, რომელიც თანამედროვეობას აღარ შეესაბამება, მოვარგოთ სწავლების მეთოდები ბავშვების ინტერესებს და ბავშვების ცნობის მოყარეობა კი არ ჩავკლათ იძულებითი სწავლებით, არამედ გამოვიყენოთ მათი ბუნებრივი ცნობის მოყარეობა, რომ შეისწავლონ ყველაფერი ბუნებრივად, არ დაგვჭირდეს ყდაზე ღვინის დაწურვის დახატვა იმისთვის, რომ მივახვედროთ ბავშვებს რა კავშირი აქვს ქიმიას რეალურ ცხოვრებასთან, არამედ რეალური ცხოვრების მაგალითებით დავაინტერესოთ ისინი, რომ უფრო ღრმად შეისწავლონ ქიმია, თავისით მოძებნონ ყველა ის ინფორმაცია წიგნებში თუ ინტერნეტში, სხვა მასალაში, რამდენიმე ენაზე, იმისთვის, რომ სიღრმისეულად შეისწავლონ საკითხი და თუ ვთქვათ ფიზიკა აინტერესებთ ერთი სახელმძღვანელოდან კი არის ისწავლონ სოფლიოში ცნობილ ფიზიკოსებს მოусმინონ დამატებით და ამით შეიმეცნონ რა ხდება სამყაროში. და ამის საშუალებას იძლევა ეს სკოლა. მეთოდი რა თქმა უნდა უჩვეულოა ქართული რეალობისთვის, თვით აი იმ ექსპერიმენტულ სკოლებსაც არ ქონია, რომელსაც ბატონი შალვა ამონაშვილი აკეთებდა ჯერ კიდევ საბჭოთა დროს, ამიტომ ჯერჯერობით სიახლე ითვლება, მაგრამ მაინც რაღაცა ჯერა რომ რამდენიმე წელიწადში განსაკუთრებით აი ამ ფსევდორეფორმების ფონზე, რომელიც ქართულ სკოლებში მიმდინარეობს, მალე გახდება ძალიან პოპულარული ექტონის აკადემია და როგორც კი გამოჩნდება შედეგები ბავშვების ძალიან ბევრი ბავშვი და მათი მშობელი მოინდომებს ისწავლენ. ვარ, ხო, საერთოდაც ჩვენ განათლებაზე თუ გვინდა საუბარი, ამაზე როგორც ვთქვით, ჩვენ განათლებას დღეს არ გვილაპარაკია სინამდვილე. განათლებას თუ გვინდა ლაპარაკი, ამ სკოლაზე კი არ უნდა ვილაპარაკოთ, ან რაღაც რასაც ესენი აკეთებენ მეთქი. აი უნდა ვილაპარაკოთ მაგალითად რა ხდება საბურთალოზე ექტონის აკადემიაში. გავაკეთოთ, მოდი უფრო დიდი მრგვალი მაგიდა განათლებაზე თუ გვინდა ლაპარაკი, რაღაცა ჩვენ დღეს ვლაპარაკობდით, ესე იგი რაღაც ინიციატივაზე, რომელიც რა ქვია, იმიტაციაზე, რომელიც არის შენიხმული, რომ ყველამ ვიცით, რომ იმიტაცია, ხო? და იმას როგორ ალამაზებენ ახლა იმას, რომ თითქოს რაღაცა გამოვიდეს. ეს ხო ყველამ ვიცით, ეს რომ მაინც არქედან არაფერი გამო. სხვათა შორის იქ სტატისტიკით რომ ასე ვთქვათ, მოაქვთ ხოლმე თავი, ხო? მათ ბუნებრივი ახლა ზრდა, იქ ამდენი რაღაცა სადმე მოგისმენია, რომ ჩვენი მოსწავლეების შედეგები
მკითხვასა და მათემატიკაში გაიზარდა რა. არა, სამწუხაროდ სტატისტიკურად არ გვაქვს წინსვლა, რა თქმა უნდა, ინდივიდუალური გამონაკისები ბრწყინვალე ბავშვები არიან, რომლებიც მსოფლიოს სხვადასხვა უნივერსიტეტები იტაცებენ და ეს მიუთითებს, რომ მასე ჩვენ მილიარდერებიც კი ყავს მათემატიკაში. მაგრამ ჯამში ამის გამო მდიდარი ქვეყანა არა. კარგით, მოკლედ დღეს გაგვიგრძელდა საუბარი, არა და ვცდილობდით, რომ ფეხბურთიაო და ხალხი სხვა რამეებს უყუროს და მოკლედ ვილაპარაკოთ, მაგრამ არ გამოგვივიდა. ამიტომ გემშვიდობებით, მაინც ოპტიმისტური განწყობით და კეთილი სურვილებით და დაგიბრუნდებით მალე ისევ TV26-ის პირდაპირ ეთერში. მადლობა გიორგი დღევანდელი საუბრის. მადლობა, წარმატება.